მე ვიმყოფები შუახევში, სადაც უნდა ვნახოთ და თქვენს განახოთ ფოლკლორული ანსამბლი ფესვები, რომლებიც ცეკვავენ დამღერიან ტრადიციულ აჭარულ სიმღერებს და ცეკვებს. ტრადიციული აჭარული სიმღერები და ცეკვები, რომელსაც ახლა თქვენ ნახავთ, ამ ინტერპრეტაციით დარწმუნებული ვარ, არსად არ გინახავთ და არ მოგისმენიათ. აჭარელი კაცი შრომის მოყვარე და ძალიან ძალიან ქართული ტრადიციების მიმდევარი კაცი. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ რომ ის ძველ ქართული რაც არსებობდა ჩვენთან აჭარაში გადაუტოვოთ მომავალთაობას და ვაჩვენოთ მთელ საქართველოს. ალბათ ყოველი ცეკვა თავის ხასიათს ამჟამინებს და სიყვარულს გამოხატავს ჯერ ხელოვნებისადმი, მერე ხალხისადმი. ჩვენ ძველთა ძველ ფოლკლორულ ცეკვებსა და სიმღერებს პოულობთ, ძიებაში ვართ. იმიტომ რომ მომავალი თაობა არ დარჩეს ფოლკლორის გარეშე. მე ხანდაზმული ადამიანი ვარ, მაგრამ ერთი დღით, ერთი წუთით ვერ მივიწყებ ფოლკლორს.